რვათვე არი გრიბებო და უშრები საბჭო. მათ აქვთ ბიუჯეტიდან გადარიცხული მილიონზე მეტი, როგორც მე ვიცი, თუმცა 20 მოითხოვეს და მილიონს დაკმაყოფილდნენ. შესაბამისად ჩვენ გავაკეთეთ, მეც მინიშნება გავაკეთე, პარლამენტში გააკეთეს მინიშნება. აი ეს არის სულ, რომ მათ დაიწყეს შეკრება. პირველი გააკეთეს ძალიან სასწრაფოდ და ჩემი რეაქციად გახსოვთ, მეორე ნორმალურად გააკეთეს, დღეს ეს რიგი ვნახე. იქიც თქვა დაისაფის და ეს რაღაც კლიპი დაედო. საკითხები განიხილება. ჩემთვის არც ერთი არ არის, მე მგონი ამ ეტაპზე ესეთი საინტერესო რომ მე ამაზე ამ შეკრებაზე წავიდე, თუმცა მიდის ღარიბაშვილი, მიდის ალასანია, მიდის პანჯიკიძე. პანჯიკიძეს აქვს ყველაზე დიდი ინტერესი და ყველაზე მეტი შეკითხვები, რამე თუ გაურკვეველია, რატომ არ თანამშრომლობს პრეზიდენტი საკუთარი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, რატომ უშლის ამდენ ხანს პროცესს ხელს ელჩების დანიშნვით. ალასანიას ექნება შეკითხვები, რომ რატომ არის აუცილებელი რომ პრეზიდენტმა ავღანისტანში ავღანისტანში ჩასვლა რამის ერთი თვითადრე განაცხადა, ესე არ ხდება, ესე ზონებში ჩასვლა. გაურკვეველი კადრები, რომელიც მისმა ტელევიზიამ რუსთავიორმა გაავრცელა, ის გაურკვეველი კადრი. მის ტელევიზია ჩემთან არ მალავს ეს კაც, რომ მისია რუსთავიორი, თქვენთან რატომღაც ვერ ახერხებს. და ესე ღარიბაშვილს ექნება იმ კლიპთან დაკავშირებით საუბარი, რაც თქვენ გაშფოთებთ და აშფოთებთ თელ საქართველოს.